ოჯალეში ვაზისეს უნიკალური ქართული ჯიში სამეგრელოში სამწახარო დაუწყებას მიეც. დღეს მარტვილის რაიონის სოფელ თარგამეულში ოჯალეშის თვალზე ჩამოვიდა. გამარჯობა ზაზა, კეთილიყო ჩემი პირი. გამარჯობა დავით. როგორც ვიცი, სამეგრელოში სხვადასხვა ვაზის ჯიშების პოპულარიზაცია შენთანეთად რამოდენიმე ორგანიზაცია ემსახურება. Ki, da, beuri gegmebi gvakt, amis aobaz. Ki popularizatsias da shemde kide aseve gashenebas da aghdgenas am jishebis. Es ari ekoturizmis ganvitarebis tsentri, es ari aseve chveni tsarmadgnuma samegreloshi, samegrelos ekoturizmis ganvitarebis tsentri, es ari gvinis klubi. Aseve gvinda vin shemegve amkhanageba am sakmeshi qarighi ari da chven avis moharulebi viknebit, rats upro meti viknebit am sauketos sakmeshi, rom samegreloshi megvineoba, mevenakheoba dabrundes da upro parto iqos, imetoro kholod erti rayoni da ori ori sami sopli darmno shemoiparglebode samzukharo dgemadeli situatsia. ოჯალეში ისე როგორც ალბათ საფერავი და ეს ცნობილი ქართული ჯიშები ყველასთვის ცნობილია. ყველამ ვიცით რომ ოჯალეში ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ქართული ჯიში. Ну, ბევრი შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, ბევრი წავიკითხოთ, მაგრამ ცოტას თუ გაუსინჯავს ოჯალეში და მითუმეტეს კარგი მეგრული ოჯალეში. Ანუ ამ ღვინის გასასინჯად ჩასვლა ჭირდება ალბათ მარტვილში უნდა ჩავიდეთ, ეს რომ ვიშოვოთ და იქაც ყოველთვის ვერ ნახულობთ ხოლმე კარგ ნიმუშებს. Დღეს ახლა ამ მიმართულებით ვითარდება ცოტა უკეთესობისკენ მდგომარეობა. Kiot cu at salchinoși aghotzin ca ახალი ვენახი გაშენდა ღვინოებიც დააყენეს, მაგრამ მაინც არ არის ეს აკვარისი, რომ ცოტა უნდა გამოვიდეს ქვეყანაში, სხვა რეგიონებშიც ნახოთ ეს კარგი ოჯალეში გავსინჯოთ. Არის კიდე ალბათ ერთი პრობლემა, რომ იქ ადგილობრივი მოსახლეობასაც ინფორმირება ჭირდება, რომ უფრო ოჯალეშისკენ წავიდნენ, თორე უწამლი ჯიშები, ეგრეთ წოდებული უშრომელა მაგალითად, ვთქვათ იქ მარტვილში, რომელიც უფრო ადვილი მოსაყვანი არის, ცოტა ჩაგდავს ხარისხიან ჯიშებს და მათ შორის ოჯალეშს. Ანუ შეიძლება იქ ახალ მოსახლეობანაც უნდა იცოდეს ოჯალეში, მართლა მათი სიმდიდრეა და ამითი ეს არა მხოლოდ მათი სიამაყეა, შეიძლება შემოსავლის წყაროც გახდეს და ნუ შემდეგ უკვე გაივცოს ეს ინფორმაცია უფრო მთელ ქვეყანაში. 90-იანი წლების მერე სრომელი მოვლენების შემდეგ სამეგრელოში, там თარგამეულში ვენახებს რაოდენობას კატასტროფულად შემცირდა და ფაქტიურად სულ 3-4 ოჯახი შემორჩა, ვინც ამ ჯიშს ინახავს კონკრეტულად ამ სოფელში და ცდილობს გადაარჩინოს და პირადი მოხმარების და ხა სტიმული აქვს, რომ ჩვენ გვინდა რომ სტიმული გაუწიოთ, რომ სამომავლოდ უფრო გაზარდოს მისი მოხმარება, გავრცელება, ასევე სურვილი გვაქვს, რომ ძველი მეგრული 60-მდე ჯიში, რომელიც არსებობდა წყაროებში ცნობილი, სხვადასხვა სანერგიებში შემორჩენილია, დაუბრუნოთ ამ სოფლიდან დაიწყოთ, იმიტომ რომ ეს სოფელი ასევე გამორჩეული იმით, რომ ტრადიციულად ვაზს ამყნობენ და აქედან გადის ძველ სამეგრელოჩიდან იმერეთის ნაწილის ნერგები და ამიტომ ეს ტრადიცია რა ხან არსებობს, მაგრამ დავეხმაროთ სოფელს, რომ ძველი ჯიშებიც აღადგინონ. შენ თუ აპირებ შენი ვენახის გაშენებას? კი, რა თქმა უნდა, ჩემს ბავშვობიდან მოყოლებული ეს ჩემი ოცნებაც არის და ამჟამად პატარა მიწის ნაკვეთის უკვე შევიძინე სოფელში და ვცდილობ რომ გავაშენო. წამოდი ხა წავიდეთ ის ადგილი უნახოთ, სადაც შეიძლება ეს გაშენდეს, ეს უნიკალური ადგილი, რომელიც ამჟამად მხოლოდ სიმინდის კულტურით არის ათვისებული. ეს ზონა, რომელიც 90-იანი წლების მერე ოაზისგან მოწყვეტილი არის და ისე არის დარჩენილი, რომ ასე ლამაზად. ასე ლამაზად, მხოლოდ სიმინდის სიმინძე. არა და მთელი საბჭოთა პერიოდში იქამდეც მეფის რუსეთის დროს, როცა მიურატებმა ოაზი ოჯალეში ხიდან გააშენეს დაბლა, ეს ტერიტორია იყო სოფელ სალხინოს, სალხინო პირველ რიგში და მე თამაკონი, სადაც გაშენებული იყო და ამ პოტენციალში ხა ამ სოფელში ფაქტიურად 2%-ია თვითონ დათვისებული რა სამწუხაროდ. არა და უნიკალური ჯიში, უნიკალური გემური თვისებების ღვინო ბაზარზე ასე თუ ისე მოთხოვნა არის და დარჩენილია ისე. რავი, ჩვენ გვინდა რომ ამ გლეხებს დავეხმაროთ. ამისთვის ამ მე ესე წარმოვიდგენია, რომ რამდენიმე ფერმერი, მცირე მეურნეობა გაერთიანდება, გააშენებს ოჯალეს რაღაც ალბათ სახელმწიფოს დაფინანსებით და რაღაც კრედიტით, დახმარებით, უფრო სწორედ კრედიტით და ეს კოოპერატივი იქნება გაერთიანება, როდესაც მეღვინე და მევენახე ერთი იქნება, აქვე თვითონ მოიყვანენ, თვითონ დაწურავენ, თვითონ საერთო მარანი იქნება და თვითონ იფიქრებენ ამ მოსავლის გასაღებაზე, როგორც ადგილობრივ ისე საგარეო ბაზარზე და ერთიანი იქნება, არ იქნება სხვას გამოკიდებული, რომ აი ვინ როდის იყიდის, ეხლა დამოკიდებულება აქვს და ვინ როდის იყიდის, ან სახელმწიფო რას მოგცემს, არ იქნება თვითონ ავტონომიურად თავის თავს მოულიან რა, საომალოდ ალბათ 5-10 წელიწადში საუკეთესო საშუალება იქნება ეს. აუ ჩემთვის და ამ სოფლისთვის, ამ სოფლისთვის ვიდრებს. ოჯალეში აქვს თავის სინონიმებიც და ომონიმებიც სხვათაშორის. ოჯალეში თვითონ ეს ჯიში ადრე შონური ან სვანური ერქვა ამ ჯიშს, თქვათ, მე-19 საუკუნეში ეს არის ნახსენები. მოდ მე როგორც მაღალარი ჯიში ოჯა, ნუ ჯახეს ნიშნავს და
აქედან წამოვიდა ეს სახელი და დაერქვა როგორც მეცნიერები ამბობენ საუკეთესო ჯიშს რაც იყო სამეგრელოში უცხოში მეგრელი ჯიშია მოგეხსენებათ ანუ ამ საუკეთესო ჯიშს დაარქვეს ეს სახელი მაღლარი აქვს ომონიმებიც ეხლა ლეჩხუმში და გურიაში იყო ადრე ასევე ჯიში ოჯალეში ოღონ ეს განსხვავდება ამ ნამდვილი მეგრული ოჯალეშისგან და თქვათ იგივე ლეჩხუმურ ოჯალეს ორბელურ ოჯალეს უწოდებენ ხოლმე რომელიც ასევე კარგი ღვინოდგება მისგან მაგრამ განსხვავებულია ჯიშიც განსხვავებულია და ღვინოც თავისთავად განსხვავებულია ამ მეგრულისგან. ხა მეგრული გამოირჩევა მეგრული ოჯალეში არის ერთ-ერთი საუკეთესო ქართული ჯიში. მისგან მზადდება აი მართლა ძალიან კარგი ხარისხი, როგორც ჩამოთვალოთ, ვთქვათ, კარგი ჯიშები, საფერავი, ალექსანდროული, მოჯურეთული ოჯალეში აუცილებლად შევა ამ ჩამონათვალში. ანუ განსაკუთრებულ ხარგასასმელია, რომ მისგან მზადდება მაღალ ალკოჰოლიანი, ანუ ძლიერი ღვინოები, ენერგიული და ამასთან ამ ჟავიანობას ინარჩუნებს, მაღალ ჟავიანობას. ვთქვათ, ესეთ შევაც იქნებოდა მაგალითად იმ ხალხისთვის, ვისაც უნდა მშრალად დააყენოს ოჯალეში. შეიძლება გვიან უნდა დაკრიფო, რომ ეს ალკოჰოლი უნდა იყოს მაღალი, რომ ეს მჟავიანობა დააბალანსოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ახლა ხშირად ვსინჯავთ ხოლმე რაღაც ოჯახში დავატყანებული მეფს ოჯალეშებს და ცოტა მაღამჟავიანია ხოლმე არც ისე სასიამოვნო. ანუ კარგი სიმწიფე ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ცნობილიც არის. ძალიან გვიან კრეფდნენ ხოლმე, თქვათ, ნოემბრის შუაში უკვე მწიფე არის, მაგრამ თქვათ, ცნობილია რომ დეკემბრამდე ტოვებდნენ ხოლმე ამ ყურძენს, იგივე თქვათ, დადიანები და მიურატი მათისიძე, ის ღვინოები, რომლებმაც პრიზები მიიღო ევროპაში, ესე იყო დამზადებული. გვიან დაკრეფილი დეკემბრის თვეში და კრეფილი და ძალიან მაღალ ალკოჰოლია, ანუ 14-14 ნახევარზე ადიოდა ალკოჰოლი. შევიდეთ ახლა გაბუნების ვენახში, სადაც ჩვენი მეგობრები კრიფავენ და შევუერთეთ. ჩავუერთეთ. სხვათაშორის ლეჩხუმში საკმაოდ მოდის ოჯალეში. რათვისობრივი განსხვავება ლეჩხუმურს და მეგრულ ოჯალეს შორის? განსხვავება ყველაფერი სახელის გარდა რა. ძალიანად ჯიშიდან დაწყებული გემური თვისებებით, ფოთოლით, მტევანით ოჯალეში კუმსა პატარა მტევნით გამორჩეულია ხოლმე. ეჩხურო მოჯაზეს დავამინდს ხო? როგორი არის? ქართული წარმოშობის არის, ფრანგული წარმოშობის. ზოგი მას მერლოს ადარებს და ამიტომ ეს არის. ეს არის ავთენტური მეგრული ჯიში, რომელსაც ორი სახელით არის დამკვიდრებული რა. წყაროებში მას შონურსაც უწოდებენ, რაც სვანურს ნიშნავს და ასევე უჯალიში, რომელსაც ცნობილი ამჟამად, რაც ქართულ თარგმანებაში ეს არის ხეზე ასულს და ლეგენდაც ესე არის ხო? ლეგენდა ნუ ისტორიაც, როგორც მიურატებმა მაღლარი იყო და ხიდან ჩამოიტანეს და დაბლარზე გააშენეს რა. საბჭოთა კავშირის პერიოდში ნახევრად კბილი ღვინო იყო ეს ოჯალეში. კი, იცით რა, ძალიან გემრიელი მშრალი ღვინო დგება მისგან. ხოდაშორი საფრანგეთის ექსპორტზე მშრალი ღვინო გადიოდა მიურატების მიერ მე-19 საუკუნის ბოლოს მე-20 საუკუნის დასაწყისში. ხო, საბჭოთა პერიოდში საერთოდ გაერთიანება მოხდა მეგრული ორბელური ოჯალეში, ერთი ბრენდით გამოდიოდა ოჯალეში, რომელიც კლასიკური ნახევრად კბილი ღვინოთ იყო დაყენებული და მისი წარმოება ხდებოდა რამდენიმე სოფელში იყო, ნუ ლეჩხუმში თავისთავად, სოფელ ორბელში და სამეგრელოში ეს იყო სალხინო თარგამეული სადაც ვიმყოფები და ასევე სოფელი ბანძა სადაც გაშენებული იყო და თარგამეულში 20 ჰექტარამდე იყო გაშენებული. 90-იან წლების მერე ფაქტიურად სულ რამდენიმე მეასეძია შემორჩენილი და ჯიში საფრთხის წინაშია. მინდა გაგაცნო სოფლის მოდრე ბატონი ნუგზარი, რომელიც შემძოუკეთ აგიხსნით ჯიში შესახებ აქაურ ისტორიის შესახებ დროებით მოგვიანებით შევხვდებით. კი ბატონო. საკმაოდ კარგად აწყია და მე მგონი თან მოგეხმაროთ ურიგულარ იქნება. მოგეხმარებით ძალიან კარგი სიზამ და აგერ თქვენ აგერ ჩვენ. შედარებ კარგად აღსქია ვენახს, შედარებით უკეთესი მოსავალი გვაქვს შესაძლებლად შედარებით. რა ფართობზე გაქვს გაშენებული ოჯალეში? 1500 მეტრაზე. და რამდენს ელოდებით მოსავალს? ელოდები 300-400 კილოს. ცოტა რამ ისტორიიდან აქ სოფელ თარგამეულში ცხოვრობდნენ თავადები, ფაღავები და ფაღავები თავის მამულში ჰქონდათ გაშენებული ეს ოჯალეში და იქიდან მერე მიურატემა დადიანება გაიტანეს ეს ენერგი და გააჩინეს თავის მამულზე და ერთ-ერთი მეგრული ღვინო იყო და ყურძენი ბაზი იყო რომელიც ტრანსპორტირებას უძლებდა აქედან საფრანგეთში გაქონდათ მე ეს ღვინოები მიურატებს როგორც გადმოცემით ვიცით გაშენებულია ძირითადად ეხურის ხეობაში ოჯალეში დარაიონებულია და არის ბანძაში ჩვენ სოფელში დაახლოებით იყო 14-15 ჰექტარზე გაშენებული ვიღებდით 20-25 ტონა ყურძენს და მეორე იმდენი იყო მოსახლეობაში მაგრამ ცნობილი მოვლენები 80-90-იან წლებში ეს ყურძენი გაიჩეხა და ჩაენაცვლა ბაზი და ისა თხილი და სიმინი რატო რენტაბელური აღარ გახდა არის მოთხოვნადი არისო და თანაც ძვირი იყო იმ დროს ხალხი მიგადები შედარებით რა არის იმისათვის თქვენი აზრით გასაკეთებელი რომ ის ძველი დიდება დაიბრუნოს ამ უგემრიელესმა ღვინო ადგილზე გამოყვავთ ჩვენ ბაზის ენერგები, როგორც ოჯალეში ისე ცოლო გავრიდო და დაგარჩენი სხვა მეგრული ჯიშის ვენახები ენერგიები და საჭირო არის იაფი პროდიდები ალბათ.
რომ გამართოს ვენახმა და მოიპოვოს თავისი სახელი, დაიბრუნოს თავისი სახელი ამ ოჯალეშმა და მეგრულმა ღვინო. რა განსხვავებული მოვლა ჭირდება ოჯალეს? განსხვავებული გასვლა ჭირდება ოჯალეს და ცოლე გავს. ის ხლება უფრო ნეგზე დატოვებით, ხოლო ოჯალეში უფრო ნამხლებს უტოვებთ ოჯალეში. სამთი მიკატები რა შეგაქვთ ხოლმე? როგორ უვლის ვენას ამ? ძირითადად ნაკელი შეგვაქვს და მინონარო სასუსკები. Cire rău de nobi, cire rău de nobi, da, și ți-am luat o agete, și au iubit de-a da. Kiri. Kiri. Și ce ați levat, ba, Aris, mi s-a rupt, bio mi-a urneut. Auțile, de sa ce vrea Aris, supelit s-o dar o mahor, țin de zda, ar da i gargos, se zunica lui Rigi și s-a negrelo și dam ce un sofer și mi-a mai des. Da, pasă da, bare. Da, hlobit, vor nahavare, sami le are. Mai argi pe creator, tu ai tot da, că nu, tu ai nou, da, i se rog, pot lipsi ce am o să dai, se gapi, tot. Amaze დაგვალიანება გვჭირდება ეს საქმე. დღეს სახების ბაზარი გვჭირდება და დაგვალიანება. გამოსავლიანობა რამდენი აქვს? 4 კილოდან 1 ლიტრი ვიგანღვინო გამოდის და ჩვენ კილოგრამს ყიდით 3 ლარად, მაგრამ შეიძლება ამის უფრო მეტ ფასად გაიყიდოთ თუ ვინო გააკეთება ჩვენ სოფელში და თუ ვინოს გავაკეთებთ, მაგრამ ამისათვის გვჭირდება როგორც ვთქვი დაგვალიანება და რეკლამირება. ესე გასაღების ბაზარი გიჭირთ ყველაზე მეტად. გასაღების ბაზარი. როგორც ყველა ფერმერს რეაფი კრედიტი გიჭირთ. აუცილებლად. Ორმაცი მადლობა. გაგაბრძანდებოდეთ. უხმოსავას გესურებთ და იმედია ეს ყველა პრობლემა გადაიჭრება და ძველ დიდებას დაუბრუნებთ ისე. მადლობა. ოჯალეს. ხო, შენც გაგივსია უკვე. საფლი. ვენერია. კაი მოსავალია. შესანიშნავი. თუმცა ძალიან საინტერესოა ფერმერები ზოგადად როგორ წურავენ ამ სოფელში ამ პროცესს. ფერმერები ტრადიციულად საწნახელში იწურებოდა, იქ ჩერდებოდა დაახლოებით 10 წელს განმავლობაში კლერტის გარეშე. Sunt ceațe, ceațe de anis nebude, da? Și am zis, da, duhul e bahis ca srep și hlebu, da, babo ce mi-e se iachete. Mașina, gaucele buli, plasma si ciucele, ia sufă, ti da dar, da, ți i tată ca sris, da? Am mini ciucea ce hlebu, da. Și acre nobet sa cum od magalia. Îl stragați, argi am indebi, da, normaze, upru magalia, nu ca. O să da cu zemete iar eu, era, sam droispis, na drevi. Argi iar, ca i guinistați uras Velo debit, cu lani irtat. Ce mi-a zis, are zoga de saci, nu mi-a zis, roi, mi-a zis, ai bulli vazi gisebe. Ați zalian pe uria, da, mi-a zis, am avut un regiun și ro. I se da obrunut, ca vi zirzul adgas. Rau, ia vot, ține de dahmare, bă, ce urdeba, pe urla, informații smit odeb, sertu, ești snobă dubă. Cuini, gisebe, istorie, sertu, dacă ar goli, ar hal, hal, și am hot, este patara cu un zule, bă, dar ce am urcenil. Gaina sleba, am gisebe, smit odeba, molis, სავლება თუ როგორ უნდა მოუვარონ, როგორ უნდა დააყენონ ძირძველად მეგრული ტიპური ღვინო, ხო? სვათაშორის ძალიან ბევრს უკვის, როცა იგებს, რომ 60 სახეობა მეგრული ჯიში არის. კი, 60-მდე შეიძლება მეტიც იყოს, ეს კიდე კლევის საგანი არის და რომელიც მხოლოდ სანერგეებში არის, მხოლოდ შემორჩენილი და არანაირი შეხება მასთან ჩოულბრუ მეგრელს, გლეხს, ფერმერს არ აქვს. Arde perspectivele დიდია და თავარი პრობლემა განათლება და სახელმწიფოს სრულ ამ კუთხი და მცირედი ხელის შეწყობა. გადაცემის გენერალური სპონსორია პროკრედიტ ბანკი, ყველაზე გამოცდილი ბანკი აგროსექტორის დაფინანსებაში. ერთად გავაზიაროთ სოფელი. თქვენ უფლება გაქვთ იცოდეთ რა ხდება. დასვათ შეკითხვა ყველაფერზე. Რაც გაინტერესებთ და გაწუხეთ. ვისაუბროთ, ვიკამათოთ და ვიმსჯელოთ საჯაროდ. საჯარო პოლიტიკა. საზოგადოებრივი მაუწყებლის პროექტი. დღეს 21 საათზე. Sădrața achițeus, da? Aba, ura dreva? Ap! Este ceunii piruelii teuzi gimațe. Ai rat o mindo da bune bași gacă. Nache, nache, gadaire, gadaire, da, ce-i gădui. Amos! Ahe, rabicia. Tu bușchetan gamă oare, da, șe ne fiindă. Gubestan tu gamă oare, da, șe. Da, șe nu clidan mă oare, da, rog, amos, da, șe, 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 საფარი გადაცემას წარმოგიდგენთ სანდორა სვამთ მას და ტკბებით არა მარტო გემოთი ტკბებით სიცოცხლითაც სანდორა სიცოცხლის 100%
მარიამ ალექსიძის კორეოგრაფია. საიდუმლო ბაღი, საშა ევთიმოვას ერთმოქმედებიანი ბალეტი. და უკვდავი კლასიკა, რაიმონდას მესამე მოქმედება, ნინო ანანიაშვილის მონაწილეობით. ვლადა ცხრა დეკემბერს, საბალეტო პრემიერა, გრიბოედოვის სახელობის თეატრში. საინფორმაციო მხარდამჭერი პირველი არხი. კამპანია საჭეს და მხიზლად ხორციელდება საქართველოს პირველი ლედის ჯანსაღი ცხოვრების წესის ინიციატივის Don't Worry Be Healthy-ის პარტნიორებში. ანალიტიკური აზროვნება. აუცილებელი განათლება. ისევ საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სოციალური პასუხისმგებლობა. ზრუნვა მომავალს. ყოველ შაბათს 18 საათზე. ვიყურებთ და იამბეთ. ყველაზე ეროვნული მედია პროექტი ეტალონი. ეტალონის მეგობარია კომპანია ალბატროსი. კომპანია ალბატროსი, იდეალური სიმყუდროვე იდეალური პირობებით. ეტალონის სპონსორია ახალი ნათება. თუ გჭირდება განათლება, ეტალონი. თუ გჭირდება განათება, ახალი ნათება. ეტალონის მეგობარია კულა, 100% ნატურალური ქართული პროდუქტი. ეტალონის პარტნიორია გურამ თავარტკილაძის სასწავლო უნივერსიტეტი. კარიერას ვიწყებთ დღეს. მე-6 წელს სცენაზე. 75 წარმოდგენა და 75 ანშლაგი. საუკუნო ნახევრის შემდეგ. რეჟისორ დავით დოიაშვილის მიერ ახლებურად დანახული. გიორგი ერისთავის ცნობილი პიესა. გაყრა. დღეს. 13 საათზე. სპექტაკლის დრო. პირველ არხზე. გადაცემის გენერალური სპონსორია პროკრედიტ ბანკი. ყველაზე გამოცდილი ბანკი აგროსექტორის დაფინანსებაში. ერთად გავაზიაროთ სოფელი. ზოგადად ოჯალეში ეს მაღლარი იყო უფრო, ანუ მტევანსაც შეხედოთ პატარა, ძალიან კომსის შეკრული, ლამაზი მტევანი აქვს, ანუ უფრო მაღლარის ეს არის რა ქვია, დამახასიათებელი ნიშანი, რომ მაღალზე უფრო პატარა მტევნები იყო. და ასევე ძალიან ძლიერის დაახასიათებს, ანუ ერთს მაღლა ადიოდა, მზეს ეძებს ხო, ვაზი ზოგადად ეს ოჯალეშიც მზისკენ მიდიოდა მოკლედ და ამის გამო თქვა ცხვლის დროს არ უხდება ოჯალეშს ისეთივე ფორმების მიცემა, როგორც თქვა სხვა ჯიშებზე არის მიღებული. ანუ უფრო მოკლე დაბალზე და მოკლე გასხლები. ანუ აქ სასურველია რომ უფრო მეტად დაუტვირთოთ ვაზი, რომ უფრო მეტად გამოხატოს თავისი თავი. ძალიან ცოტაზე ვაზი იჩაგრება და ისე ვერ იზრდება და ნუ ისე ვერ ვითარდება. ანუ თქვათ თავი სხვაობა ალბათ ის არის, რომ ცოტა მეტად უნდა დაიტვირთოს. ნუ დანარჩენ შეწამლა მოვლა და დაახლოებით იგივე უნდა რაც სხვა ჯიშებს. ეხლა სამეგრელოში ცოტა უფრო ნესტიანი ჰავა არის, ანუ შეიძლება ცოტა მეტი შეწამლა დაჭირდეს. სოკოვანი დაავადებების მიმართ და ასე შემდეგ. თუმცა, ნუ, მთავარი ალბათ გასხლა და ფორმის მიცემა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ურჩევე რომ დაბლარის მაგრამ ცოტა უფრო ოლიხნარი, ან ცოტა უფრო მაღალზე გააშენონ ხოლმე და უფრო კარგად განიავდეს და ვაზრიც უფრო კარგად რაღაც გაიშალოს და მოძლიერდეს. შენი აზრით რა არის საჭირო იმისათვის, რომ ფერმერისთვის ოჯალეშის და არა მარტო ოჯალეშის გაშენება, მოყვანა, მოვლა, აყენება ღვინის მუნგებიანი გახდეს? მომგებიანი გას. პირველ რიგში ალბათ გასაღების ბაზარი უნდა ვიპოვოთ, ხო? ანუ ეს იქნება როგორც ქვეყნის გარეთ, ისე ქვეყნის შიგნით. პირველ რიგში ქვეყნის შიგნით უნდა ვეძებოთ, ხო, ეს არის. ტურისტები, რომელიც ამ ქვეყანაში ჩამოდიან, ქართველები. მეც მოგეხარები. ბატონო. ქართველები, ვინც ვინც დალევოს უნდა დაუბრუნდნენ, ოღონდ ნამდვილი ხარდული ღვინის. ფსევდოღვინო არ ვინმ. ფსევდოღვინო რა თქმა უნდა არ გვინა და რა თქმა უნდა ტურისტი, რომელიც ადგილზე იპოვის ნაღდ მეგრულს
ქვინოს და ჩვენი ორგანიზაცია რასაც უწევს პოპულარიზაციას ეკოტურიზმი. ხო, ეკოტურიზმი ნიშნავს, რომ აგროტურიზმი საერთიანებს თავისთავში, ჩამოვიდეს იშრომოს ადგილზე, ხო? რეკლამი გაიგოს, რომ ესეთი სოფელი არის, ჩამოვიდეს, დააკრიფოს, დააყინოს ეს უნიკალური ჯიში, რომელიც ხოლმე ამ რამდენიმე სოფელში მოძი დედამიწის ზურგზე. და ესე გაიცნოს თემა სოფლიო. ასევე უცხოეთის ბაზრები და ჩვენ მაგალითები გვა, ხო? ოჯალეს ნამდვილად არაკლია ლეგენდა. ოჯალეს ლეგენდა, ჩვენიერი ლეგენდა, ლეგენდა რომელიც სინამდვილეა. სინამდვილე, კი ბატონო. ა მაგალითები გვაქვს რამდენიმე ცირე კომპანიის, ხო? პერსპექტივაში მეუჯალეს ხედავ ბიოდინამიურ ენერგიაში, რომელიც ექსპორტირებაზე გადის. ცირე მარნისახით, რომელიც ხარჯში გვაქვს კახეთში მაგალითები და სამეგრელოს დასავლეთ საქართველოში. პატარა კონძული შეიძლება ამ სოფლიდანაც დაიწყოს და ეს გაჩნდეს და როცა გაჩნდება ესეთი კონძულები სამეგრელოს მე ალბათ დარწმუნებულია, რომ ეს ხვების დაინტერესებიან სხვა სოფლებში და ეს რაც ეს ადრეც ვისაუბრე ძველი მეგრული ჯიშების შემოვლენებისკენაც იქნება. იმიტომ რომ ამ სოფლში სანერგეს არის, გაშენება შეიძლება, აქვთ ეს ცოდნა შემორჩენილი მამა-პაპათგან, საბჭოთა კავშირის დროსაც არ დაიკარგა ეს ტრადიცია და ამიტომ შეიძლება გაგრძელება, რომ მხოლოდ პატარა ხელშეწყობა ჭირდება სახელმწიფოსგან. სოფლის მეურნეობის სამინისტრო უნდა დაინტერესდეს ალბათ და მიმართულება მიცეს ამ ხალხს რა. იგივე დაეხმაროს, როგორ აწარმონ აგრო ბიოღვინო, იგივე ჩოულ მარანი რა კონდიციაში ღვინის დაყენების რომ მის შენახვა პრობლემაა, ხო? ასევე და დაიხმაროს იგივე რომ მის საბოლოო შეფუთული სახე, ანუ ბოთში ჩამოსხმაში. და ეს ნენელა მე თავისთავად მიხედავე, რა დიდი ხნის სუბსიდირება არ დაჭირდება ამას რა, იმიტომ რომ მოტივაციაც არის და რამდენიმე მოსახლე რომელიც ამას უგლის შემოინახა, არავის დაძალება არ დაჭირებია თვითონას გეგმაში აქვს იგივე რომ ქვევრის ტრადიცია აღადგინონ და ხო სოფლები. ფოთაშორის სამეგრელოში მარტვილის რაიონში სადაც ქვევრს აკეთებდნენ და ტრადიციის მიწვეულია და ეს თავისუფლ იმას მიზევს ტრადიციას რომ ის მექვევრობას დაბრუნდეს, აღორძინდეს და ესე რა ვიცი ეს იმედია რომ ჩემი უცნება რეალობად რამდენიმე წელიწადში იქცევა და ეს ხალხი ამას დაუბრუნდება. სამეგრელოში ზოგადად ძალიან ცოტა ვენახი არის და პირველ ეტაპზე იმისთვის რომ გლეხებმა გააშენონ, ალბათ მაინც სასურველია რომ ისეთ სეგმენტი შეარჩინონ, თუ გლეხულ მეურნეობაში დამზადდეს, ანუ თვითონ მოკრიფოს, თვითონვე დაწუროს და თვითონ გაყიდოს ეს ღვინო. ამის მაგალითები გვაქვს, თქვა კახეთში, ქართლში არის პატარა მწარმოებლები, რომელსაც მოახერხეს, რომ ეს ძალიან მცირე რაოდენობას აწარმოებენ, მაგრამ ექსპორტზეც გააქვთ. ანუ ამ სეგმენტში თუ იმუშავებენ, ალბათ უფრო ადვილი იქნება დაწყება მათთვის, იმიტომ რომ კაპიტალი დიდი ვენახების გაშენება დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ვინჩადებს ამაში ამ ხელა თანხებს, ცოტა ძნელი საპონელია. მომოწეს მაგალითად ფიქრობ, რომ მთელი სოფლის ამ სოფლის მოსავალი ერთად დავწუროთ ამ სოფლებთან ერთად და იგივე კოოპერატივზე რაც საუბრობდით, მცირე ჩვენი მოდელი შევქმნათ. თუ დაგვეხმარებიან, დიდი სიამოვნებით, ყოველ ბედნიერები ვქნებით, რომ პატარა კონძული გავაკეთოთ რა. და მე აქედან გადაიღო სოფლის ხან კვიდრების დაინტერესებიან პირველი კი ეს სოფელი რაიონი და შემდეგ რეგიონი, რომელსაც აი ძალიან დიდი პოტენციალი ჰაერშია დარჩენილი რა. არ ვიყენებთ არაფერში. მე ვფიქრობ, რომ კოოპერატივის აზრი, ანუ ფერმერული მეურნეობის გაერთიანება ძალიან სერიოზული ნაბიჯი იქნება. უდიდესი. ეს არ ამარტო ამ სფეროში მევენახეობაში. იმ სხვა მიმართულებებში, სოფელში უამრავი რაღაცის წარმოება შეიძლება, მეცხოველობი და მეცხოველობის ასევე მცირე ფერმების, იმიტომ რომ აქაც 90-იან წლებში მცირე ფერმა ჰქონდათ, მაგრამ ხები ყავდათ. ბიზნესი ჰქონდათ, მაგრამ მოვლენებიც როგორ ვითარდებოდა და არასტაბილური იყო და ეხა როდესაც გასაღების ბაზრები ასე თუ ისე იძებნება, მოთხოვნა ჩდება, ეს ფერმერული მეურნეობების და კოოპერატივების გაერთიანება იქნება საუკეთესო გამოსავალი, იმიტომ რომ ერთად მოძებნიან ადამიანები, ერთად მიიღებენ ხარისხს და ერთად გაყიდიან და დაინტერესება უფრო მეტი იქნება, ვიდრე მაგალითად ვიღაცა მიყიდოს მიწა გააშენოს და მერე ის ადგილობრივი მხოლოდ მუშად იყოს და არ აქონდეს მის ინტერესს. იდეალურია, როდესაც თვითონ არის მევენახეს, მეღვინეს და თვითონ ზრუნოს ამ პროდუქციის გასაღებზე რა. ხარისხზე რა თავარია. ეხლა წავიდეთ და დავწუროთ უჯალეში ლევანდელი მოსავალი. წავიდეთ. ხედავ რომ შვენიერი გამოვა რა. ნიადაგი იდეალური უჯალეშისთვის კირქვიანი. კარემო ატმოსფერო შვენიერი სუფთა. სოფელი ნალია, რა ვიცი, ყველაფერს ხედავთ რა. მეღვინეობისთვის და ტურიზმისთვისაც რა. შვენიერი გარემო, ჩამოვიდეს აქ, დაწუროს, დაეხმაროს გლეხს, იმუშაოს, ისწავლოს ქართველმაც, უცხოელმაც და აღორძინოს ეს საქმე რა. აქაურებსაც სტიმული იქნებათ. იცით ასევე ბერემას დაიწყეს, ხო? ბერემა სალხინოში, ჩვენ აქ ვცდილობთ სამაკუნში. სხვა კიდე სხვაგან გააკეთებს და რავი, სოფელიც აშენდება, მე მგონი. დაიწყოთ. აუ წელს გადავწყვიტეთ რომ კასრებში და მინი ჭურჭულში დავაყენოთ. ქევრისთვის სათანადოდ ვერ მომზადებთ, მაგრამ მომავალ წლისთვის მარანში, ქევრში
დაუწურავთ ოჯალის დაახლოებით 10-15 დღე ჭაჭაზე გავაჩერებთ კლერტის გარეშე, შემდეგ გადავეღებთ და ხოროთ ესე დავადუღებთ. პატარა ექსპერიმენტებიც გვინდა გავაკეთოთ. წელსაც შეიძლება ვცადოთ. რომ აი ჭაჭის გარეშე და ოჯალეშის როზეც კი მოვსინჯოთ როგორი გამოვა. სუდი არ უნდა გამოვა. ხო. ალბათ. ისყალობით ყველაფერი, კარგად იქნება და ნამეტანი ცოცოტას ხდება. აუში ბარაკიანი. ბარაკიანი. კი ბატონო. გლეხისთვის ადგილობრივისთვის უფრო მომგებიანი ღვინის დაწურვა იქნება და არა ყურძნის ჩაბარება, იმიტომ რომ ყურძნის საბაზრო ფასი ამჯერად დაახლოებით 3 ლარი არის, მაგრამ ღვინო უფრო ძვირად ღირებული არის და მასზე მოთხოვნაც არსებობს და ის ცნობადობაც არის და ისტორიაც არის. ამიტომ მომავალში და ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ღვინო უფრო კარგი იქნება. თან რა თქმა უნდა, ყოველ თქვენს კარგად იცით, რომ მე ვინახე და მე ღვინი, როცა ერთი და იგივე ადამიანია, საუკეთესო შედეგს ვიღებთ ხოლმე და. ტრადიციული ჭურჭელიც უხვად მოგვეპოვება რა, აი სოფელში აღმოვაჩინეთ 70-80 წლის საღვინე ჭურჭლები, რომელსაც ესე განხედებოდა ოლიბიანო ღვინო. აი ეს ღვინის შესანახად გადაშენდა კოკები, ტრადიციული ასარწყავი ჭურჭელი და პრაქტიკულად შემორჩენილი არის ეს. რომელსაც ფაქტობრივად ვარგა და არ მარტო სამუზეუმო იქნება, არამედ პრაქტიკაში გამოვიყენებ და ღვინის შესანახადაც ცირემცირე აოდენობით. ამეტაძე ოჯალის ვიწურავს. ამ ხოლო დორბელური ოჯალეში არის ბაზარზე, რასაც ქვია, ხო იცით რომ სალხინო მაღაღურძინა სალხინოს მამათა მონასტერმა და კაი შედეგებსაც მიაღწიეს, გამოფენეზებს გამოგთ, მაგრამ რასაც ქვია ბაზარზე მაგათი ოჯალეში ჯერ არ გამოსულა და იმედია ისინი დიდ შედეგებს მიაღწევენ და ჩვენს ჩვენი მცირე წილს შევიტანთ ოჯალეშის აღორძინებაში. ნუ ხა ოჯალეში ისეთი კარგი ჯიში არისო, საქართველოში ყველგან ძალიან კარგი მოდის, მე პირადად მაქვს ხა დაყენებული თქო იგივე ქართში, საკოლექციო ნაკვეთებში ქართში იყო შესწავლილი, იმერეთშიც იყო შესწავლილი და ყველგან მაღალ შაქას აგროვებს, მაღალ მჟავიანობას და დაახლოებით ემთხვევა იმ დახასიათებას, რაც ზოგადად მიღებული ამ ჯიშზე, მაგრამ რა თქმა უნდა სამეგრელოში, ანუ უფრო მთის ძირა, მთის პირა ზოლში ამ სამეგრელოში, იქ სადაც კარგი ნიადაგებია, კირნარი ნიადაგები, ძალიან კარგი ღვინო თქება მისგან, რა თქმა უნდა გამორჩეულია და აქედან სამეგრელო ოჯალეში ეს უნდა ასოცირდებოდეს, ალბათ ერთად უნდა იყოს. თან თავარია რომ ჩვენ გვინდა დავაბრუნოთ ბაზარზე შრალი ოჯალეში, რომელიც ქართულ ბაზარზე და უცხოურ ბაზარზე 100 წლისი მიურატებს გაქონდა და ჩვენიერი სახელი ჰქონდა ღვინო დადიანი. ჩვენ ახლა დადიანს ვერ ავიღოთ, ექსკლუზიური უფლება მამებს აქვთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ღვინო თამაკონი, რომელიც ასევე პატარა სახელი ჰქონდა და ჩვენ უფრო დავხვეწოთ, დავამდიდრო და იო ღვინო გავიტანოთ საფრანგეთში, ევროპაში, რა ვიცი, ყველგან, ამერიკაში. ცირე, მაგრამ ხარისხიან. და მე თვითონ ეს ხარისხი გავუთქავს სახელს. რა თქმა უნდა. ოღონდ ამას პერსპექტივებზე საუბრობ და ეს მარტო არ იქნება, რომ რაღაც სიტყვაზე არ ხებსაც თურჩე რომ არ შეუშინდნენ, ექსპერიმენტები წამოიწყონ, დიდ მოგებებზე არ უნდა ეფიქრო, მაგრამ ნემელა გავალთ, ხო, გავიყიდით, ჩვენ თავსაც შევინახავთ, ოჯახებსაც, სოფელსაც დავეხმარებით, რომ ეს ექსპერიმენტი მე დავიწყე, აკაურება დავიწყეთ. ხებსაც თურჩე, ამ სოფელებს სხვა ჯიშები გააშენონ სხვა სოფელში, მთელ ქვეყანაში და ნემელა, იმიტომ რომ ჩვენ ღვინოზე ცირი არის, მაგრამ თავარი ხარისხიანი არის და ეს ხარისხით უნდა დავიჭიროთ სოფლიო ბაზარზე ჩვენი ნიშა და უნდა დავწუროთ საინტერესო ღვინოებს. საინტერესო. ბევრი ექსპერიმენტით. ყველანაირი საშუალება გვაქვს მაგას. ყველანაირი საშუალება გვაქვს და არა მარტო გავიტანთ, დარწმუნებული ვარ, რაღაც ძალიან ბევრი ადგილზე მოგვაკითხავს და ჩვენთან ერთად დააჭაშნიკებს. იმიტომ ამ ეტაპზე ცოტას ვთავაზობთ ამ ყველაფერს და ძირითადად მასიურ ღვინოებზე ვარ და ჩვენ გვინდა ინდივიდუალური ღვინოების შემოვიტანოთ და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ოჯალეში არის. ანუ ეს იქნება შემოსავალი გლეხისთვისაც, რომელსაც ოჯახის ჩენა შეუძლია ამას და მარტო მხოლოდ ერთწლიან კულტურებზე არ უნდა იყოს, მრავალწლიანი ვაზ დაუბრუნდეს, რასაც ტრადიციულად მისი წინაპარი მისდევდა და ოჯახის დარჩინოს და არ უნდა შეუშინდეს ამას, აუცილებლად იქნება შემოსავალი. ეხლა მე მინდა შენთან ერთად წირედი შემოჩენილი შაშანდელი მოსავალის დავაჭაშნიკოთ და ნახოთ როგორი იყო. გავსინჯოთ შარშენდელი მოსავალი. წლევანდელს კი გაზაფხულზე დავლოთ და გავსინჯოთ. შოლოსფერი. შოლოსფერი. აბა. დავაჭაშნიკოთ კიდეც. აუცილებლად. საქართველოს გაუმარჯოს. ამ სოფელს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ამ გლეხს გაუმარჯოს, ვინც ეს დაწურა და იმედები მიუცეთ. იმედები იმის, რომ ეს შემოსავალს აუცილებლად მოუტანს ამას და ქვეყანას აუღორძინეთ, აქედან დავიწყეთ პატარა მაგალითი იქნება ქვეყნისთვის.
გაუმარჯოს ქართველი კაცის არჯვენას გაუმარჯოს და იმედი მაქვს შენი ყველა უცნობი რეალობად იქცევა. ჩვენი რგემოზია. მშრალი. ოდნავშავიანი. გასიტყვი დავით. ახლა მესმის 100 წლის უკან საფრანგეთის ბაზარზე რატო გადიოდა ეს საოცრება. გადაცემის გენერალური სპონსორია პროკრედიტ ბანკი. ყველაზე გამოცდილი ბანკი აგროსექტორის დაფინანსებაში. ერთად გავაძლიეროთ სოფელი.